ჩვენი ძალა რაშია, ხო? 200.000-იან ქვეყანა, 200 მილიონიან ქვეყანას ხო ვერ დაუდგებით 3 მილიონიან ქვეყანა ძალის დემონსტრირებით. მაგრამ სიმტკიცე, პროტესტი და ერთად დგომა რომ ამ ყველაფერს არ ვეგუებით, ეს უნდა გამოიხატებოდეს ყოველ წამიერად, ალბათ. და ერთად უნდა ვიდგეთ და ვაპროტესტოთ აი ეს გაოსი კულტურული ფორმები და ასე შემდეგ. ეს ვალდებულება და ეს მაინც უნდა გავაკეთოთ სხვა თუ არა. ესეთი არის უტიფარი და უსასესხლესი გამოყალი იმპერია გამოხცნელი გამოფიტული რომელიც ვერიტას თავისუფალ სამყაროს ა მე ვფიქრობ ჩვენი ერთად გომი თუნდაც ამ აქციაზე და პოზიციის გამოხატვით მსოფლიოს ყურადღებას ადრე თუნდაც მაინც მივიპყრო თუნდაც ერთი წული ერთი ნაბიჯი რომ შევდგათ აი ამ თავისუფალი სამყაროს ცივცეში ამას მოყვება უკვე სხვა ნაბიჯები დანარჩენი თავისუფალი სახელმწიფოების გარდა არა ოკუპაციას ბოიკოტის 2012-ის და ჩემი იდეა არის ასეთი რომ საქართველო არის მარგალიტი რუსეთი კრემლი არის აღორე და ნუ დაუყრით ღორებს მარგალიტს არ ვიცი, უშოლეს თუ არა ეს აქციები, არა ჩვენი პოზიცია უნდა გამოვხატოთ და რა ვიცი, ჩვენი ქვეყანა რაც ჩვენ შეგვიძლია, ორი სახითაც შეგვიძლია რაღაც პროტესტი უნდა გამოვხატოთ ამის გარდა. Oh, yeah.